ხუთშაბათს 22 საათზე. ამერიკელმა ფერმერებმა ძროხებთან ფასიანი ჯახუტების შეთავაზება დაიწყეს. აფსუს, რამდენი ვირი ცდება კახეთში. მე ხო ხედავ ხმა აღარ შემრჩა. შენზე თქვა ნიკო, აღარ დამრჩა ნერვი, ღერი, მაგრამ მაინც მღერი. ზაქათული ჩვენი. რა თქვა, არსად თუ არა მე კაი ჩემიანი ხარ, მაგრამ ვიღაცა ჩაგარტყა თავი. ეხლა შენ კი ნუ აღელდები, გავიყოთ. ჩაქა შენი იყოს, ფული ჩვენი იყოს. ეგ სადღაც წასვლა და შოვნა ხო უნდა? ხო უნდა იშოვო ეს იანვარში ალუთა. მადლობა ღმერთო, მადლობა ქალი რომ შეჰქმენ. მე მის გარეშე წამიც არ მინდა. რა გვაქვს მე და თქვენი ვალი, აქეთ ძმაო თბილისია, იქით არის ერევანი. კი, კარგი ხარ. აი, იგი. უ, ჩატი ხმა რა, მე ერთი მეორე. ის ხოხობი არარატის მთიდან აფრინდა. თუც მახარ, მეც მახსენთში ვარ, სადგომზე ჩავდივარ, ამან ისევ ჩამკეტა, ვისია ეს მანქანა? ეს და გავიტანო, გადავყარო, დავიჩქარო. და ნერვები მეშლება. მეზობელი ლიფტის ფულზე ისევ მეჩალიჩება. ბაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.